Arazuros ar shertsxebat, chebi khseneba, amis garantias vazre. Danachen zogs gavaketeb, zogs ver gavaketeb. Gaumarjus, khodi. Tianet, tianeles, qela kutkhes da sruliat sakartvelo. Ასე აღნიშნა თამაზ მეჭიაურმა მცხეთის რაიონული სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც თიანეთის მერი სწორედ ის გახდება. Მოსამართლე კობა გოცერიძე მეჭიაურის მოთხოვნა დააკმაყოფილა და გააუქმა თიანეთის საოლქო კომისიის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ხუთი ბათილი ბიულეტენი ქართული ოცნების კანდიდატს მიეკუთვნა. გადაწყვეტილება თამაზ მეჭიაურმა თანამოაზრეებთან და მხარდამჭერებთან ერთად ადგილზევე იზეიმა. შეხვედრაზე დადიოდა და ლაპარაკობდა რაღაცნაირად. კაპოტზე მოკეიფეების დრო წავიდაო რა, რაღაც დროს ეგენია, ხლა ჩვენი დროაო რა, მეუთხარი. Ჯერისო კაპოტზე მოკეიფების დრო. სადაზეც მომასწავლე, ეგ მაინც ვიცი. სხვა რამეში თუ არაკომპეტენტურია როგორც ბატონო ზაქარამწა. გადაწყვეტილებას არალოგიკურს უწოდებს ზაქარია ქუცნაშვილი. რეგიონის მაჟორიტარმა ყოფილ თანაგუნდას და ნათესავს კორუმპირებული უწოდა და განაცხადა, რომ თიანეთი თამაზ მეჭიაურის ნაირმერს არ იმსახურებს. თქვენ კიდე თქვათ, რომ მცხეთის სასამართლო პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო დღეს? ვერ გეტყვით, მაგრამ მე ვამბობ, რომ დემოკრატიანობას სამართლიანობა არ უნდა შეეწიროს, იმიტომ რომ მე იურისტი ვარ, სამართლიანობა არის უზენაესი ღირებულება და იმის გამო, რომ ვიღაცას ასიამოვნო და გაუგორო კოჭი, ამას არ უნდა შეეწიროს სამართლიანობა. თქვენ კიდე თქვათ, რომ ხელისუფლება ჩაერთო ამ არჩევნების პროცესში და მცხეთის სასამართლო მიიღო არასწორი გადაწყვეტილება დემოკრატიის ეგიდით ხეთის სასამართლომ მიიღო არასწორი გადაწყვეტილება და თქვენ ამას ნახავთ, რომ დავასაბუთებთ, იმიტომ რომ იქ არის იმდენი შეცდომები ფაქტობრივი და სამართლებრივი. მოსამართლის გადაწყვეტილება მოულოდნელი აღმოჩნდა ქართული ოცნების მერობის კანდიდატისთვის. ქიტესაშვილისთვის სასურველი ვარიანტი არჩევნების განმეორებით ჩატარებაა. ლელა ქიტესაშვილმა თქვა, რომ ის სამართლებრივ ბრძოლას გააგრძელებს. მე მოლოდინი მქონდა, რომ სასამართლო იმ ნაწილშიც გაითვალისწინებდა არასამთავრობოების მოთხოვნას, რომ განმეორებით ჩატარებულიყო არჩევნები. მე ეს უფრო სამართლიანად მივიჩნე, იმიტომ რომ 4 ხმით მე მოვიგებ თუ 1 ხმით მეჭიაური, ეს მაინც ისეთი სადაო თემაა, რომ მე მიმაჩნია, რომ ადამიანების, რომელთა ჩვენ მხარი დაგვიჭირეს, მათი უფლებები ორივე მხრივ უნდა იქნას დაცული. არ მაქვს ინფორმაცია, როგორი მერი ვისურვებდი, რომ კარგი მერი იყოს და იმაზე უკეთესი ვიდრე მივიღავი. სასამართლოში თამაზ მეჭიაურის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავდა. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ მოსამართლემ ობიექტური გადაწყვეტილება მიიღო. თავის მხრივ, წარსულში მესამე სექტორის მიმართ აგრესიით გამორჩეული მეჭიაური დღეს აცხადებდა, რომ რიგ საკითხებში არ ეთანხმება, მაგრამ საიას მიმართ სიმპათიები გაუჩნდა. ფაქტურად მოსამართლემ სამართლიანი გადაწყვეტილება და ობიექტური გადაწყვეტილება მიიღო. მან სრულად გაიზიარა ჩვენი მოსაზრებები და სწორედ იმ ნაწილში დააკმაყოფილა, რა ნაწილშიც ჩვენ მოწმეები, ფაქტები, მტკიცებულებები წარვადგინეთ და ბათილად ცნო საოლქო საარჩევნო კომისიის ის ორი განკარგულება, რომლის მიხედვითაც ერთიც ბათილი ბიულეტენების გახსნა მოხდა, ხოლო შემდგომ მეორე განკარგულებით უკვე 17 განკარგულებით მოხდა ამ ბათილი ბიულეტენებიდან ნაწილის ნამდვილად ჩათვლა. მოსამართლის კითხვაზე, რომ საარჩევნო საკითხებზე მუშაობის 10 წლიანი სტაჟის მიუხედავად, როგორ მოხდა ქართული ოცნების საჩივრის დარღვევით განხილვა, საოლქო კომისიის თავმჯდომარემ უპასუხა, რომ პროცედურის დარღვევა დაღლილობის გამო მოხდა. ფაქტს არ უარყოფ, მაგრამ მე დამაკისრა 100 ლარი. სასამართლოს გადაწყვეტილება ჩვენთვის კანონია. მოსამართლის დღევანდელი გადაწყვეტილების შემდეგ თამაზ მეჭიაური არჩევნებს 1 ხმით იგებს. ჯერჯერობით მეჭიაური თვითმართველი თემის ერთადერთი მომავალი მერია, რომელმაც არჩევნებზე ქართული ოცნება დაამარცხა.